რასნიშნავს თქვენთვის საქართველოს მიერ ევროკავშირში გაწევრიანებაზე განაცხადის გაკეთება? Ეს უდაო ძალიან სწორი და კარგი ნაბიჯია. გასაგებია, რომ ჩვენ არ გვეგმავდით ამ ნაბიჯის გადადგმას, კაც თავობა, იმიტომ რომ 24 წელზე იყო ეს დაგეგმილი, მაგრამ აი უკრაინაში ომმა და იმაც დაპირება, რომელიც უკრაინამ მიიღო, გასნა ეს ფანჯარა შესაძლებლობის და სწორი გასაგებია მიიღო ჩვენ თავობამ და მართლა გუნდმა, რომ ეს ფანჯარა გამოიყენეს. Რა მოლოდინი გაქვთ, როგორი იქნება ევროკავშირის პასუხი და გამოხმაურება ამ საკითხს? Ცხადია, რომ ამ კანდიდატის წოდებად მოგვანიშნონ, მაინც ეს არნიშნავს, რომ ჩვენ ევროკავშირში გავწერიანდით, შეიძლება 10 წელი გავიდეს, 20 წელიც გავიდეს და არ გავხდეთ ევროკავშირის წევრი, მაგრამ ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ ჩვენ გვეკეთება რაღაც დამატებითი ვალდებულებები და არა ფორმალური ვალდებულებები, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ქართული ოცნება ბევრ ვალდებულებას ასრულებს, მაგრამ არ ასრულებს მნიშვნელოვან ვალდებულებას. აი პირობითად მოხარებლის უფლებების დაცვის კანონი, რომელიც ახლა შევიდა, სრულიად უმნიშვნელო კანონია, მაგრამ ბევრად უფრო მნიშვნელოვანია სასამართლო რეფორმა და სასამართლო რეფორმა არ მიდის, ხოლო მოხარებლის უფლებების დაცვაზე დრო იხარჯება. ამიტომ თავისთავად აი ეს სიტუაცია, თუ დადებით პასუხს მივიღებ და ჩვენ მართლა გავხდებით კანდიდატი ქვეყანა, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სერიოზულად უნდა მივიღოთ კეთ რეფორმებს და არა რაოდენობით, ასე ვთქვათ, დავაგროვოთ რეფორმები, არამედ პირველ რიგში გავაკეთოთ ის რეფორმა, რომელიც მნიშვნელოვანია და ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ ამ მომენტისთვის აი პარლამენტი არ გახდა რა დისკუსიების საკითხი, ადგილი და საბოლოო ჯამში ქართულის თემას ცდილობს ერთპარტიულად მიიღოს ყველა გადაწყვეტილება, თავისთავზე აიღოს ყველა რისკიც და ყველა დადებითი მხარე და არ მგონია რომ ასე შეიძლება მარტივად და სწრაფად გახდეთ ევროკავშირის წევრი. ანუ დღეს არ არის ჩვენი ქვეყანა მსადამისთვის და ეს უბრალოდ ფორმალობაა. ცხადია, ეხლა არ ვარ ზად, მე მგონი არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ ეხლა შეიძლება ევროკავშირის წევრი გავხდეთ ელემენტარულად და ჩვენ სასამართლოს გადახედეთ, ადამიანის უფლების დაცვის კუთხით შევაფასოთ ჩვენ ქვეყანა, ან უბრალოდ ეკონომიკური განვითარების დონე შევაფასოთ. ეს ყველაფერი იმდენად შორს ვართ ევროკავშირისგან, რომ ბევრი წელი შეიძლება გავიდეს, სანამ შესაბამისობაში მოვა ჩვენი პირობები ევროკავშირის მოთხოვნებთან, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია პროგრესი და როგორ წავა ეს პროგრესი. თუ ჩვენ მართლა მნიშვნელოვან რეფორმებს ჩავატარებთ, ეს ძალიან დადებითად აისახება ყველაფერზე, ჩვენი ცხოვრებას გაუმჯობესდება, უფრო მჭიდრო ურთიერთობა გვექნება ევროკავშირთან და ზოგადად აი ახლა კონფლიქტი მიდის უკრაინაში და უკრაინა როცა რუსეთთან ომობს, იცავს არა მარტო თავის თავს, იცავს ევროპას, გვიცავს ჩვენ და ამ შემთხვევაში რაღაცნაირად ვალდებულებას გვიჩნდება მინიმუმ მორალური, რომ ახლოს ვიყოთ ევროპასთან, უკრაინელებთან, ხარდაჭერა გამოუცხადოთ. ეს ყველა ასეთი ნაბიჯები და ყველა ელემენტი არის იმ გზის აუცილებელი ნაწილი, რომელიც უნდა გავიაროთ, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყანა გავხდეთ. აი ჩვენ გაფორმებული გვაქვს ასოცირების შეთანხმება ევროკავშირთან და გარკვეულწილად გაწერილიც გვაქვს გეგმა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მიუახლოვდეთ ევროკავშირს, თუმცა თქვენც აღნიშნავთ, რომ კონკრეტული რეფორმები შეფერხებულია. როგორ მიგაჩნიათ ახლა კიდევ უფრო დაჩქარებული და კონკრეტული გეგმა რო გაგვიწეროს ევროკავშირმა, მზად იქნება ჩვენი ხელისუფლება, რომ მაგალითად სასამართლო რეფორმა, რომელზეც თქვენ საუბრობდით, მიიღოს ისე, როგორც ამას ევროკავშირი ითხოვს, თუ სხვა პრიორიტეტები იქნება ისევ წინწამწეული თქვენი აზრით? დადებითი მხარე ამ განაცხადის არის ზუსტად ის, რომ თავრობაზე უფრო მეტი წნეხი იქნება ევროპელი მეგობრებისგან ამ შემთხვევაში და უბრალოდ არავინ არ მისცემს შესაძლებლობას ქართულის ნებას ეს მნიშვნელოვანი რეფორმები გაწელოს, რა ვიცი, 5 წელზე და 10 წელზე. ამიტომ შანსი იმის, რომ რეფორმები ჩატარდება, უფრო მაღალია, ბუნებრივია. მაგრამ ნუ ახლა გარანტიას მე ვერ მოგცემთ, რომ ქართული ოცნება მაინდამაინც ამ რეფორმებს ჩაატარებს. უფრო საშიშია, თუ თქვენ ალბათ იცით, რომ ევროპაში ძალიან ბევრი რეგულაციაა, რომელიც თავისთავად ეკონომიკურ ზრდას აფერხებს და ჩათვლით, რომ რაღაც ფუფუნების საკითხია, შედარებით მდიდარი ქვეყნების. და თუ ქართული ოცნება აი თავდაყირა დააყენებს ამ პროცესს, შესვლის პროცესს და აი ამ რეგულაციების შემოღები დაკავდება და არა ფუნდამენტური რეფორმებით, იგივე სასამართლო რეფორმა, საკუთრების დაცვის გაუმჯობესება და ასე შემდეგ, შეიძლება ჩვენ პირიქით დავშორდეთ კიდეც რაღაცნაირად, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკური ზრდა შენელდება. ასე რომ აქ ძალიან ბევრი სამუშაოა და თუ არ იქნება ნორმალური ჯანსაღი დისკუსია, კრიტიკა, შეიძლება პირიქით გაიწელოს ეს პროცესი, მაგრამ მე მაქვს იმედი, რომ თუ კანდიდატის სტატუსს მოიპოვებთ, გარკვეული დამატებითი წნეხი იქნება ევროპელებისგან ჩვენ თავრობაზე და რეფორმირების პროცესი უფრო სწრაფი იქნება.
Randomat gakt molodini rom sakartvelos politikuri spektri ertiani ikneba am kutkhitan sazogadoebis garkveuli jgupebi ar gachndeba romelits garkveuli zalis mkhridan tsakhalisebuli ikneba da tsinaagmdegi ikneba am protsesis ra saptghebs khedavt am qolapershi. Mă gândesc că politicul respectului este absolut rumoros, este tam cu tevaro, cien unda, când mi-i dio de teoric, au șris mi-i martule bit, NATO și gazele din Evaro, ce au alții lebelia, mi-au resaget că tu rogor, ucure, concretul nabidiv, mi-i magalitat, ai să ucure, va sene canoni, mă pare bine, ucure, tați și canoni, iar mă mulțumesc, dați inau de gmise, am canon scumas, magram sabologiam și tu am oște rogor, mi-i dați canoni, rogor, mi-i dar mă mulțumesc, principul barier șepnui, se vreau integrație, este mirat ca unda, și eu sunt ce în poliția, sunt ori euro integrație, birat, prum, nici nu e lovani, a vitezat concretul, ca unii romeți, ce mi-a zis, le-am mai nebluriți și jos. Amitom, sabologiam și mi-e goniarom, garcoli compromisi, poate respect și icneva. Dar am tu gwekneva, asta e normal, discuția, și le-am ucătesat, a arcet prioritatea bi, da, is canone bi mi-i odis reforme bi ceva, dar romeți, martlan nici nu e lovani. Mara, mai, iseti, tuli situația, șignit plus, este omi Ucraina și Rom, ძალიან რთულია რაღაცის პროგნოზირება. Არის გამორიცხული, რომ ნებისმიერი საკითხი, თუნდაც სრულმანი გახდეს, რაღაც პოლიტიკური სპეკულაციების საკითხი და რაღაც დამატებითი ზიანი მივაყენოთ ამ ევროინტეგრაციის პროცესს. Მაგრამ ჯერჯერობით განწყობა პოლიტიკურ სპექტრში ისეთია, რომ ყველას გვიხარია, რომ ეს ნაბიჯი გადადგმულია და არ ვიცი, რაღაც შეიძლება რაღაც მარგინალური ძალები იყვნენ, ისაც ეს არ მოსწონს, მაგრამ საბოლოოდში ყველა თანხმდებით, რომ ეს იყო სწორი გადაწყვეტილება. Ეს დღეები თქვენ იყავით იმ აქციებზე, რომელიც რუსთაველზე იმართებოდა. Ამ აქციაზე იყო უკრაინის სოლიდარობისადმი განცხადებები ცხადია, თუმცა ისმოდა გზავნილები გადადგეს პრემიერ-მინისტრი. კირჩი იზიარებს ნაციონალური მოძრაობის დროას და სხვა პარტიების მოთხოვნას. Mi zogad mi vișnă rog tu premieră mi zi gadat gheba esi gândba sori na bici. Im tărăm, mi zi gans xa debe bi im dina duhe și iqo. Și leba, bărșen tăhova și răz și na asti zi națili, nagleba ca da voi iqo. Spără, forma romelic premieră mi zi aici ce. Ai am vitare bași ce am probit, mi zi am gadat scoti le bas, ai tu când s-au probit, am și de politic urta zogadat soplio și arsevul zi gomore obaz. Am vitare bași ce mi gă cine trom de gadat găz. Da, uite, am văzut că e un moment în care a fost un moment მაგრამ care a fost un moment în care a fost un moment în care a fost un moment în care a fost ლიდერი moment în care a fost un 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 moment Ia ședcum de biste oreb și roga David Trombet, Național Mozrobi, Smotskobilia, dar și în decât mai este o pact, iar el ce gaițu este, Zalian, Ukheșesti, Gazcotele Baromelic, Miutite, Rogor, Șegua Pases. Dar Rogor Șegua Pases, Haribașul, Kiev și Magaltat, Rom Magaltat, Daestros, Asahulumsta, Magaltat, Zeims, Romelic, Chadar Deba, Ucrainis, Gamarjobi și Antruvași. Dar este nevoie să vedem că Cartulul este problema Ikneba. Da, de tu Guian, Albat, Argi Ikneba, tu Haribașul, Gadat Geba. Magram, nu, Ikla, mai da mai este. Restul mohteba este cu mirot ca ishonia, și leba este criticul situației, iar ufam nici nu am probleme cu ce fost. Magram, tu da, cu debi trahte la parlament și pactul de politicul este horror, baris, moclul, iar are ne discuse rebi ari marteba. Azi parlament și ar să sađe o situație și debate bi ari marteba, dar pactul breva gamul disu aset, nici nu l-am moment și s-a dat. Eurointegrația mi dis, ertim hriv, omi mi dis Ucraina și Rusia de sapte, are marta Ucraina, s-ar mai ciuesc cu emu creva, am situația și are mi dis normal, ori jansa discuția, da, zogă de zalion sa și șia, da, mi-am premierul scada cum a avut sasurulie, mă gândeam, mă mohteba este dreptul, sam cura și ce tu ești mirot care scoane. Da, ia se trtul vitare, bă, și sunt soplios, tu ești ce-am hoed autrom, ori uim hare cu avertiment, ești critic, itaris, dacă avem bule, e cartul oțne, bă, și mie, cine e atrom, naționalul rimozra obis, mizani, arom, sa cartul lor, gorme, ceai trio, sam, sa omar, mă cum e de bă, și tu e na poziție, că tam stăm dacă avșire, bă, te tahme, bit, martoli, gândi, sam, gând schade, bă. Mie am gonia rom, vihasa marsla gulspelat, mizania, cu sestru rom, omi dau iscot ruse tanda, ce-n ceaver tot am om și, se tot mergon ce-n scanare în arithos, upromet, svidre, magalita de ucraine, tu sa keteben, ce-n imoga și recoiac nebi. Amitom, zalian are adecvatul ikneba, nebismeri, gans hadeba, tu moțodeba, romelic, ase tu ise, gazdis, alba toba, somis. Ramez, argamoris, ase, imasrom, ce-n, apio, hadacera, gamul, hadot, ucraina,
გავეხმაროთ ისაც შეგვიძლია და ასე შემდეგ. Ამიტომ აქ გარკვეული ბალანსია დასაჭერი, რომელიც ისე გამოდის, რომ თავრობა ამ ბალანსს ვერ იჭერს და უფრო იმისკენ იხრება, რომ საერთოდ რაღაცა დავშორდეთ უკრაინას და მეორე მხრივ კრიტიკას, რომელიც თავრობის მიმართ სასრულად სამართლიანად ისმის, მე უკვე შიდა პოლიტიკურ ამბავად აქცევს. Ამიტომ გამოდის, რომ უკრაინის საკითხის კი ნაციონალური მოძრაობის და ქართულოსნების დაპირისპირების თემა გახდა და მე არ მგონია, რომ მაინც და მაინც ასე იყოს. Ცხადია, რომ ნაციონალური მოძრაობა გამოიყენებს ნებისმიერ საბაბს, რომ ქართულოსნება გააკრიტიკოს. Არა მარტო ნაციონალური მოძრაობა, ზოგადად ალბათ ნებისმიერი ოპოზიციური პარტია ასე მოიქცევა. Უბრალოდ მეორე საკითხია, მართლა რა გვინდა? Ჩვენ ნაციონალური მოძრაობასთან ბრძოლა გვინდა, თუ რაღაც პრემიერ-მინისტრის გადაყენება გვინდა, თუ გვინდა, რომ მაგალითად რომ ევროპაში ვიყოთ. Აი, ჩვენთვის ევროპაში ყოფნა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე კონკრეტული პოლიტიკური ძალის წარმატება თუ რაღაც კრიტიკა. Ამიტომ თუ აღმოჩნდება, რომ ამ შემთხვევაში მაგალითად პრემიერ-მინისტრის გადაყენება დაგვეხმარება, ძალიან კარგი იქნება თუ ის გადადგება. Თუ ახლა აღმოჩნდება, რომ რაღაც რეფორმა უნდა ჩავატაროთ და ამას ქართულოსნებას ამისთვის ხარდაჭერა ჭირდება, ბუნებრივია მე ხარს დავაჭერ ქართულოსნებას. Ამიტომ მე გვი პრიორიტეტების ამბავია და ძალიან ცუდია, რომ ქართულოსნებას ეს თელი სიტუაცია გადაყავს, ისე აჩენს, რომ ვითომ ეს რაღაც ნაციონალური მოძრაობის მოწყობილია, ან ნაციონალური მოძრაობა იყოს აქ მთავარი აქტორი და არის მთავარი აქტორი. Აი, თუნდაც მიხეილ სააკაშვილი ყველას დაავიწყდა, არავის არ აღელოს, ეხლა რა ხდება მიხეილ სააკაშვილის და მათელი ქვეყნად არც ვიცი შიმშილობს კიდე თუ არა, ხო? Ანუ ეს თემა უკვე საერთოდ მეორე პლანზე გადავიდა. Და რადგან ასე არის, რატომ ვცდილობთ ხელოვნურად გავაცოცხლოთ ეს ნაციონალური მოძრაობის საკითხი და გავიყვანოთ ისე თქვა რაღაც, გაუზარდოთ ამას პოპულარობა. Მე არ მესმის.